პროკურატურის შემდეგ კახი კალაძეს ნათია მოგელაძე ერჩის სახელმწიფო აუდიტი მისგან პირად საბანკო ანგარიშზე ბოლო 10 თვის განმვლობაში განხორცილებულ ყველა ტრანზაქციას ითხოვს. მოგელაძეს გარდა იმისა რომ აინტერესებს რა წყაროებიდან ჩაერიცხა კახი კალაძეს 7 მილიონი ლარი ასევე აინტერესებს სად დახარჯა ეს ფული ცნობილმა ფეხბურთელმა და ამის დამადასტურებელ დოკუმენტებს ითხოვს. იურისტები ამბობენ რომ სახელმწიფო აუდიტს ამის მოთხოვნის უფლება კანონით მინიჭებული აქვს, თუმცა რატომ აქვს ამ კანონს უკუქმედების ძალა და რატომ უნდა წარადგინოს კალაძემ თითქმის 1 წლის წინანდელი პირადი ხარჯები ამაზე პასუხი არ არსებობს. ადვოკატები კვლავ პოლიტიკურ დევნაზე საუბრობენ. კახა კალაძის ადვოკატმა ნათია მოგელაძეს საპასუხო წერილი გაუგზავნა. შალოთა დუმაძე საინტერესებს, თუ რომელი კანონის საფუძველზე ითხოვს სახელმწიფო აუდიტის სამსახური კოალიციის წევრისგან ბოლო 10 თვის განმავლობაში პირად ანგარიშზე განხორცილებული ტრანზაქციების მონაცემებს. წერილს უცხებიდან ამდრომდე არავინ გამოხმაურებია. კახა კალაძის რა თანხები აქვს, რაში იყენებს და რაოდენობით, ამის უფლებამოსილება არ აქვს არც ერთ უწყებას, მითუმეტეს მოგელაძე ითხოვს ნაღდი ფულის ხარჯვით ნაწილს. თავად კალაძე ამჯერადაც პოლიტიკურ დევნაზე საუბრობს, ისევე როგორც 25 ივლისს, როდესაც თბილისის საქალაქო სასამართლო მისი ყველა ანგარიში დააყადაღა. მაშინ ბრალდების საფუძველი შესაძლო უკანონო შემოსავლების ლეგალიზაცია იყო. მე არავარ მოგელაძის უწყებასთან ვალდებული წარვადგინო ეს ტრანზაქციები, მე გახლავარ ფიზიკური პირი, თუ შესაბამისი ორგანოებიდან მე ამასთან დაკავშირებით მაშინ მე გავაკეთე განცხადება, როდესაც ჩემ ანგარიშებს ყადაღა დაედო, მზად ვიყავი მე თანამშრომლა პროკურატურასთან, ჩემი ფეხით მივიდე და აუხსნა ყველაფერი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდებოდა ეს ტრანზაქციები, საიდან მოდიოდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ყველაფერი ხდებოდა ჩემი პირადი ანგარიშებიდან უცხოეთში. კახა კალაძე გაცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირია. შესაბამისად, ყოფილი კონტროლის პალატას მისი პირადი ანგარიშის მონაცემების მოთხოვნის უფლება აქვს. განმარტავენ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. თუმცა ლელა ტალიურს უკვირს, თუ რატომ შეაჩერა მოგელაძეს უწყება მყურადღება მხოლოდ კახა კალაძეზე. ანტარტი დასაბუთების ამ შემთხვევაში ეს სახელმწიფო აუდიტის მხარეზე მან ძალიან კარგად გარკვევით უნდა დაასაბუთოს რა კითხვები არსებობს კახი კალაძის მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მისი ანგარიშები სხვა ასე ვთქვათ დაყადაღებულია უკვე გამოძიების კუთხით მიმდინარე кейსებზე საქმეზე, მაგრამ ამ შემთხვევაში რა ინტერესი აქვს კონკრეტულად პარალელურ რეჟიმში სახელმწიფო აუდიტის სამსახურს მის მიმართ ეს მათ უნდა დაასაბუთონ. 7 მილიონ ლარზე მეტი, რომელზეც მოგელაძეს წერილშია საუბარი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინფორმაციით, კალაძის პირად ანგარიზზე სხვადასხვა წყაროდან ჩაერიცხა. ყოფილი ფეხბურთელის ადვოკატი კი განმარტავს, რომ ფული კოალიციის წევრის ქართულ ანგარიშზე კალაძის უცხოური აქტივებიდან ჩაერიცხა.